მოწინეების გარდა საკრებულოს სხვა წარმომადგენლებში ვერ იპოვეს. Chemi poziția ce se tia, dar este auzile veri de tânăm de gubidan gădăm de rău. Să se martluz gădă să trăiți dar e cei. Mezustat vergeți pe ăla, canon tânăm engoni arări imi to. Canon tânăm copilul poți niam de gubășir, poți să se martluz adică nu este mirebit mici tânăm de gubis gânghiulice să fie de să crebulu marcă tânăm ijen să tânăm tâme tap. Nu nașa martluz este tu nașa tânăm de gubis piri este că arări este tânășa ulet arcă tâlă. Ara, dîi tânșe bici mi tu se baze să mici să crebulu stabil numări să arăște băs. Randenat canonieria, braldebuli, tamznomari, tanamdebobaze qopna. Am sakitqis gasarkvevat komentari kvidis reportajma akhalgazda yurista asotsiatsiis tamznomares tkhova. Am შემთხვევაში ამოსავალი წერტილი არის ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, სადაც წერია როდის იწყება საკრებულოს წევრის გამოცდილება და როდის მთავრდება. საქართველოს ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების შესახებ. 32 მუხლი მეხუთე ქვეპუნქტი. Acum კითხულობთ, რომ საკრებულოს წევრს უფლებამოსილება შეუწყდება, თუ მის მიმართ კანონიერ ძალაში შევიდა სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი. Ის ფაქტი, რომ საპროცესო გარიგება იყო დადებული, არაფერს აცვლის და ის მას საპატიმრო სასჯელი არ შეუფარდეს. Ეს არაფერს აცვლის. თავისთავად საპროცესო გარიგების შემდეგ ყოველთვის გამამტყუნებელი განაჩენი გამოდის და ამ შემთხვევაში ჩვენი აზრით, ახალგაზრდებთა ასოციაციის აზრით, ის ფაქტი, რომ გამამტყუნებელი განაჩენი ძალაში არის შესული, არის ამ საკრებულოს თავმჯდომარისთვის საკრებულოს წევრობის ხელმოსილების შეწყვეტის საფუძველი, რომელიც ცნობაც უნდა მიიღოს საკრებულო. კანონის ამ მოთხოვნის მიუხედავად თეთრი წყაროს საკრებულოს მომავალ სხდომას ისევ ნაციონალი თავმჯდომარე გაუძღვება. Გაჩერებას არც ლეიბორისტები აპირებენ და თავმჯდომარის გადაყენების საკითხს შემდეგ სხდომაზე ისევ დააყენებენ. Ერთიანია დღეს შეიძლება გეგამ გალობლიშვილი პრემიერ-მინისტრი აღარ იყოს. Михаил Саакашвилис მიერ გასულყირაში ნათქვამი ეს სიტყვები რამდენიმე დღეში უცნაურად ახდა. Შეკითხვა პრემიერზე მას ჟურნალისტებმა ტელემარათონის დროს დაუსვეს. ასეთი ფორმატით მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუ ქართულ ტელესერიალში ნოვაცია იყო, მაგრამ ამ სატელევიზიო სეანსმა გავლენიან უცხოურ სააგენტოებსა თუ პრესაში არადემოკრატიული ასოციაციები გამოიწვია. Михаил Саакашвилმა უცხოურ ჟურნალისტებს ვლადიმერ პუტინი და უგო ჩავესი გაახსენა. Сейчас Вашингтон Юсти, Financial Times, Wall Street Journal. Უცხოური პრესა საქართველოს პრეზიდენტზე ამ 4 საათიანი ბრიფინგის დაწყებამდე წერდა და მისი დასრულების შემდეგაც. საქართველოს პრეზიდენტი პასუხობს ხალხს ასეთი სახის პროექტი ქართულ ტელესივრცეში პირველად ხორციელდება. ქართველი ტელეჟურნალისტებისაგან განსხვავებით მიხეილ სააკაშვილის ნოვაცია უცხოური პრესისთვის სიახლე არ ყოფილა. პრესკონფერენციის დასრულებისთანავე გავლენიან სააგენტოებსა თუ გაზეთებში პუტინთან და უგო ჩავესთან შედარებები გაჩნდა. ასე უპასუხა საქართველომ უგო ჩავეს. ეს საერთაშორისო სააგენტო როიტერის სტატიის სათაურია. გარუჯული და დაწყმარებული სააკაშვილი, ასე ახასიათებს ჟურნალისტი მეტ რობინსონი მიხეილ სააკაშვილს და სტატიის დასაწყისშივე ყურადღებას პრემიერ-მინისტრის ავადმყოფობასთან დაკავშირებით გაცემულ პასუხზე ამახვილებს. მან მობილური ტელეფონი ამოიღო ჯიბიდან და მისი სნეული კოლეგის მიერ გამოგზავნილი მესიჯები ხმამაღლა წაიკითხა. Da, მე ის რა ქვია, დათოს მიწერო, ძალიან თქო თქო, ეხა რუსები დაგირეკავენ თქო, ან ქართულ ასავალ და სავალი თქო და არავითარ შემთხვევაში არ უთხრა თქო, რომ თავში გიწერეთ კომპალი თქო, იმიტომ რომ ეგრევე გაოცერებენ თქო და გეგას უთხრა თქო, დათომ და გეგამ წერს. აუცილებლად მოუყვები, როგორ დამძევდით გალესილი მობილური ჩემს ოთახში. 4 საათიანი შოუს მსვლელობისას მსუბუქი ხუმრობის ტონი ფიგურირებდა, რაც ქმნიდა იმის შთაბეჭდილებას, რომ ეს ადამიანი თუ თავის აზრებს არა, მთავრობას მაინც მტკიცედ აკონტროლებს. ერთვენია დღეს ძალიან რეალურია, რომ პრემიერი არ იყოს გალობლიშვილი, სააკაშვილი არ იყოს პრეზიდენტი და თქვენც კი არ იყოთ ჟურნალისტი, თუმცა ეს ფერად უფრო დიდი ხნის შემდეგ იქნება. სალამ მე კარგ ფორმაში ვარ, შეგიძლია ჩათვალოთ, მე და კიდევ რამდენიმე ადამიანი, რომ საქართველოს მთავრობას მასშტაბური დაცემა არ ემუქრება და ქათმის ჯილი ან ჯილეხი გავცელებული არ არის. პრესკონფერენციის ფორმატი როიტერის ჟურნალისტსაც ეცნო. რუსეთის პრემიერ-მინისტრმა ვლადიმერ პუტინმა სატელევიზიო სატელეფონო შოუები რუსებთან ყოველწლიურ ტრადიციად აქცია, მაგრამ მათი სტილი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. მე უფრო სწრაფად მოლაპარაკე უგო ჩავესზე ვფიქრობ. ჟურნალისტი მიხეილ სააკაშვილსაც ახასიათებს მისი გვიანი ღამის ბრიფინგები და ექსცენტრიული ქცევა, მაგალითად ჰალსტუხის ღეჭვა სატელევიზიო კამერების წინ სატელევიზიო ინტერვიუს დაწყებამდე ლეგენდად იქცა. მისი მადა და ენერგია საქვეყნოთაა ცნობილი. ოპოზიცია გახალისდებოდა ხოლმე, მაშინ გახალისდება ხოლმე, მაშინ როგორც კი ჩვენი
გუნდიდან, ესე ვთქვათ, ფეხბურთელს, რომელსაც ვეღარ გააქვს გოლი, გაუშვებთ ხოლმე ტრანსფერზე ოპოზიციაში. Da, imdena sudatar im ligaši sakme. Tumca am transfer. Imdena sudatar sakme, gegoleba ginda Boca Juniorsdan gadmosula. Bolnici Sionshi. Ko bolnici Sion kargi gundia skhoichos armita da omsi ramdo kargi gundia viqo. Boca Juniorsdan uke dadvere daberebul fekurte ro gadmodis gadisteben sikharulis. Reuters-ი ყურადღებას ამახვილებს მიხეილ სააკაშვილის გამონათქვამებზე ოპოზიციის მიმართ 7 ნოემბერზე და იმაზეც, რომ ყველაზე მეტი კითხვა სოციალურ თემატიკაზე დაისვა, რომ 90-იანი ბრიფინგის განმავლობაში თითქმის არ განხილულა სააკაშვილის სამხრეთ ოსეთზე თავდასხმა და რომ პრეზიდენტმა პოპ-მუსიკაზე მოასწრო საუბარი. ვინ არის დღეს ყველაზე ცნობილი საესტრადო მომღერალი სოფლიოში, ვინ არის დღეს ყველაზე უფრო პოპულარული და უფრო მეტ ფულით იზოვებს დასავლეთში, ვინ აკეთებს დღეს უფრო მეტ ფულს? Vidre Madonna, vidre Elton Johnny, vidre Mike Jackson. Ia bă, cam uitați. Cathy Melua. Saakashvilma sa televizio show-ში sastiki mteri Putini gaakritika. Es ukve Associated Press-is masala, romelic soret Putinisa da Mikhail Saakashvilis shedarebit iqveba. Putin. Shakhabazis shemdeg sakartvelos ar qolia aseti daudzinebeli mteri. Modi tvkat gulze khelze gulits khelit dadebulba. Kalinianis agentos tkmit, Saakashvilma Putini isetive satelevizio show-ში gaakritika, romelic utsnaurat tsaagavda soret Putinis pirdapir satelevizio seanseps. Mikhail Saakashvili rogorc chans Putinis klas gaqva, rodesats sakartvelos mosakhleobastan pirdapir etershi tavisi pirveli satelevizio kitkva pasukhis seansi chaatara. Shekitkhobis dasmis dro kartul qaidaze, britanuli telegrafi. Журналист Сара Маркус საერთოდ ვერ გაუგია რაში დაშჭირდა საქართველოს პრეზიდენტს მსგავსი სატელევიზიო შოუ. ახლა როდესაც ამ ტექსტს ბეჭდავ, სააკაშვილი შერჩეულ მოქალაქეებთან 5 საათიან სატელევიზიო კითხვა-პასუხის სეანსს ატარებს. ყველაზე მოკლე შეკითხვას დაუდგრომელი პრეზიდენტი სულ მცირე 10 წუთის განმავლობაში პასუხობს. ასეთი ინსცენირებული გამჭვირვალეობისა და ხელმისაწვდომობის დემონსტრირება ერთ კითხვას მიჩენს. ვის ჭირდება ეს ყველაფერი? Mesulat zarbaqeneb echkvesh imas rom ubralo adamianebs unda kondet upleba tavis lidertan ushualo kontaktisa, magram gana jansakh demokratiashi soret amistvis arirchven da soret amistvis aroxtian khelpas parlamentarebs. Amasidat samegrelos gubernatoris moadginem igive sadgats intervyushi nakh televizorshi agvistos moulenebis dakhis. Da me minda vtkva rom shemdeg tanamdevis pir romesats ekha vaptkhideb ama sitqvis gantavisvteba tavis dakebul tamsakhurdan tu es chem vertikal shesakhelis pirosh. Rato იმიტომ რას რა აგვისტოს მოვლენებს ლაპარაკობთ? რატო ვარცხმევთ ჩვენ მებრძოლებს, ჩვენ გმირებს გმირობის უფლებას? რა იყო ეს აგვისტოს მოვლენა? მიწისძვრა იყო, წყალდიდობა იყო, ხორაშანი იყო. ეს იყო ხალხო რუსული ინტერვენცია, ყველაზე დიდი ინტერვენცია, რომელსაც საქართველოს განუცდი აღამახმათხანის შემოსვლის დროიდან. Ჩვენ ხო არ ვამბობთ? პრეზიდენტის ეს ფრაზა და აგვისტოს ომი ტელეგრაფის სტატიის მთავარი თემაა. სარა მარკუსის სააკაშვილის პრესკონფერენციას Human Rights Watch-ის მოხსენების ფონზე განიხილავს, რომელშიც ომის დროს საქართველოს ხელისუფლების მიერ ჩადენილ დანაშაულებზეც არის საუბარი. მაგრამ ცოტა არ იყოს გამოცა იმ ფაქტმა, რომ კითხვა-პასუხის სეანსი თავისი როგორც დემოკრატის რეპუტაციის გასაპრიალებლად გამოიყენა. ეს ფორმატი ხომ უკვე საკმაოდაა დისკრედიტებული დემოკრატიის უდიდესი ცილის მწამებლის ვლადიმერ პუტინის მიერ. Human Rights Watch-ის ზემოთხსენებული ანგარიში არც პუტინისთვის და არც სააკაშვილისთვის საამო წასაკითხი არ უნდა იყოს. ამ თემაზე პირდაპირ ეთერში არავის უკითხავს. სამაგეროდ კითხვას ტელეგრაფის ჟურნალისტი საქართველოს პრეზიდენტს გაზეთის საშუალებით უსვამს. მე რომ დღეს მიხეილ სააკაშვილისთვის შეკითხვის დასმის შესაძლებლობა მომცემოდა, ის ასეთი იქნებოდა. აპირებთ ახლა სახლში მისვლის შემდეგ აგვისტოს ომზე Human Rights Watch-ის ანგარიშის საკითხვას. ვალდებული ხართ ეს თქვენი ხალხისთვის გააკეთოთ. Mirit reportajii amit dastrulebulia, megem și dobebit cargă-mi zandebădăți.